ჯემფეს მომხდარი ტრაგედიის გამო მწუხარებას გამოთქვამს თეთრი ხმაურის მოძრაობა და განცხადებას ავრცელებს. Მოძრაობა ინიციატივით გამოდის და მიმართავს პარლამენტს დაინიშნოს რიგ გარეშე სესია, რათა დაუყოვნებლივ დაიწყოს ნარკოპოლიტიკის ეროვნული პლატფორმის მიერ შეთავაზებული რეფორმის განხილვა. Ჩვენ ყველა ნახეთ, როგორ ტრაგიკულად ვითარდება, განვითარდა მოვლენები გუშინ, პრინციპში აღასრულებობა ეს პროცესი ჯემფესზე, სადაც ახალგაზრდები რამდენიმე ეტაპად გადაყავდათ, ესე ვთქვათ, ათობით ადამიანი გადაიყვანეს ზუგდიდის ეფრალოს საავადმყოფოში ძლიერი ინტოქსიკაციით. ჩვენ ნახეთ წინა დღეებში პოლიციელების უდიდესი მობილიზაცია ჯემფესზე, იმისათვის, რომ მოხმარებლების რეპრესია განახორციელონ და დააკავონ, მაგრამ ასევე ნახეთ გუშინ, რომ სისტემა მთლიანობაში, სახელმწიფო სისტემა არ აღმოჩნდა, რომ აი ამ რისკს გამკლავებო და პირველ რიგში ვერ მოხდინა ამ რისკის პრევენცია. გუშინ ქართულ ნარკოსცენაზე პირველად გამოჩნდა ნარკოტიკული საშუალება GHB, არ არის ეს დადასტურებული, მაგრამ სავარაუდოდ GHB არის, რამაცას ინტოქსიკაცია გამოიწვია. სისტემა არ აღმოჩნდა, იმისათვის რომ ამის პრევენცია გაეკეთებინა, ამის დროული დეტექცია გაეკეთებინა და სამედიცინო პერსონალიც გაეფრთხილებინა სათანადო რეაგირების შესახებ, იმ გზების შესახებ, თუ როგორ უნდა მოეხდინათ ამ კრიზისურ სიტუაციაში მოქმედება. აი ამიტომ ამ ყველაფრის შეფასებაში დიდ სურათში თეთრხმავის მოძრობა ითხოვს დაჩქარებული წესით იმ პაკეტის განხილვას, რომელიც ნარკოპოლიტიკის ეროვნულ პლატფორმამ წარადგინა და აინიცირა პარლამენტში და რომელიც განხილვა შემოდგომაზე იგეგმება. ყოველი გადადებული დღე, კვირა და თვე არის ფაქტიურად მომატებული რისკი ჩვენი ხალხისათვის, ჩვენი საზოგადოებისათვის, ახალგაზრდებისათვის, რომელიც ნარკოტიკების მომხმარებლები არიან.